თქვენ ნაცების გვერდში დადექით და ამას გვაბრალები რა, რომ ნაცების გვერდში დადექით, ეს ვირიშვილები მართლა, რა ვიცი, მაღალ თანამდებობებზე ნაცები ყავდათ და ყავთ, რა ვიცი, პარლამენტი იქნებოდა სხვადასხვა თანამდებობები, ყავდათ და ყავთ ნაცების დროს მაღალ თანამდებობებზე ნამყოფი ადამიანები და ჩვენ როცა საერთოდ არათუ განხილვას არ ექვემდებარება რაიმე ფორმით ნაცებთან კოოპერაციაში ყოფნას, არამედ თუ რამეზე ვინმეს პრეტენზია გამოუთქვამს ამათ მიმართ, ნაცებთან კოჰაბიტაცია 13 წელი რო დღემდე სისხლშრობენ ამ თემით ქვეყანას, ჩვენ გვაქვს ეგ პრეტენზია და ჩვენ ხმაურობდით და ჩვენ ხმაურობთ მაგ თემაზე და თან რაღაც მეთოდებით, არ ვიცი, რაღაცა ჯერ გამოჩხრიკეს იქ კოკა მორგოშიას 2015 წელს რაღაცა სასტუმრო აუჩენებია და ტურისტების შემოყვანას აპირებდა და ტურისტები რო შემოყავდა ეს ხო იგივე ჯერ ტურისტების შემოყვანას არავინ არ ეწინააღმდა ჯერ ერთი და ტურისტების შემოყვანას სხვა რაღაცა ტურისტი შემოვიდა ერთი კვირით რაღაცა დაათვალიერა ფული დატოვა და წავიდა მაგას ახლა ჯერ ჩვენ ვინმეს ეგ წარმოდგენა თუ აქვს ტურიზმის წინააღმდეგ ვართ ზოგადად ეგ ერთია და მეორეა ვიღაცამ სახლი იყიდა ბინადრობის უფლება აიღო და დასახლდა ამ ქვეყანაში და ცხოვრობს და კონტრაქტი გააფორმა ქვეყანასთან რომ აქედან გაძევების საშუალება არ გაქვს ამასა და იმას შორის ქალაქის აშენებას და იქ უცხოელების მოსახლეობა ჩასახლება შორის და ერთი კვირი ტურისტის შემოსვლა გასვლა შორის განსხვავებას ვინც ხედავს სინამდვილეში ყველა ხედავს და უბრალოდ ამით ვინც მანიპულირებს სინამდვილეში ვირიშვილია და მეორე იქ რაღაცა იმას რა ქვია ნაცებთან ასოცირებაზე დაიწყეს რაღაცა იგივე კოკას პოსტის განხილვა და იქ თქვენი პარტიის ლიდერია და ასე თქვა და ისე თქვა ჯერ ერთი კოკა მორგოშია არც პარტიის წევრი არ არის არც მით უმეტეს ლიდერი არ არის არც დამფუძნებელი არ არის და საერთოდ არ იღებს პოლიტიკურ საქმიანობაში მონაწილეობას წლებია მაშინ რა ქვია ბიზნესშია და არანაირ მონაწილეობას არ იღებს არც ამ აქციის ორგანიზებაში მიუღია მონაწილეობა და ჯერ ერთი ეგ არის უკვე ტყუილი, მეორე ეგ არ დაუწერია, სხვა შინაარსის პოსტი დაწერა და მესამე თუ კონკრეტულად პარტიის პოზიცია გაინტერესებთ, პარტიის პოლიტიკური ხედვა გაინტერესებთ, რა ვიცი, პარტიის ოფიციალური წარმომადგენელი ვინც ვართ, ვინც ტრანსლირებთ ამ პოზიციას და ვინც რა ვიცი, ფორმირებას ახდენს პარტიის პოზიციის, კითხეთ და არავისთან არანაირ ნაცფლანგთან არანაირ კოოპერაციას არ ვაპირებთ, თუ ვინმე საინტერესებს, არა თუ არ ვაპირებთ, იმის გვეშინია, რომ აგერ ოცნებაში ჩანერგილი 13 წლის განმავლობაში ნაცები ზედმეტად ხო არ განსაზღვრავენ ამათ პოლიტიკას, მოსამართლეებიც იგივეები ყავთ დატოვებული, უმაღლეს თანამდებობებზე ნაცებში ნამყოფი ხალხი ყავთ და როგორც ირკვევა, ნაცების თავმჯდომარეს თვითონ აფინანსებდნენ, ნაცების მედიის წამყვან ფიგურებს თვითონ აფინანსებდნენ. ნოდარ მელაძის თამადობით, რომელსაც საპატრიარქოზე და ეკლესიაზე დამაზიანებელ სიუჟეტებს აკეთებდა ლამის ყოველ გადაცემაში, იმ ადამიანს აფინანსებდნენ თვითონ და კიდე გითხრეს, ვის ვაფინანსებდით ნაცების ფლანგიდან, ახლა ყველას ვერ გეტყვით, ყველა აგენტს ვერ გავცემთო და რა პროცენტს აფინანსებენ ეხლა ნაცების ფლანგიდან, კიდე გაურკვეველია და აქ თუ ვინმე რაიმე შეშფოთებას გამოხატავს, ჩვენ გამოვხატავთ შეშფოთებას, თქვენ გაიხალხო, ნაცებთან კოჰაბიტირებულები რო ხართ. 13 წელია და მაგას კადრულობთ, მაგის კადრებას ბედავთ, რომ ჩვენ გვაბრალებთ რაიმე სახის კომუნიკაციას თუ, რავი, თანადგომას თუ ერთად ყოფნას ნაცებთან, ეგ რას ნიშნავს, იცით? ხო არ შეიძლება ამ თემაზე ხელისუფლება ასეთი მეთოდებით პასუხობდეს. ეს ხო არ არის ესეთი თემა. აი, ამას ხო აქვს მნიშვნელობა რა. ანუ ხო არ შეიძლება შეშფოთებას გამოვთქვამდე, ჯერთი რამდენმა ადამიანმა გამოთქვა ეს შეშფოთება, ათასობით ადამიანი იყო გამოსული აგერ აქცია. მაგრამ დაუშვათ არც ყოფილიყო ათასობით ადამიანი, დაუშვათ მარტო მე ვლაპარაკობდი ამაზე. დაუშვათ ჩემი პირადი პოზიცია იყოს ეს მხოლოდ, მაგრამ რაზე გამოვთქვამ პრეტენზიას ამას ხო აქვს მნიშვნელობა. ანუ პრეტენზიას გამოვთქვამ, რომ ხელისუფლება, რომელიც ნდობას არ იმსახურებს, რომელსაც თვითონ აქვს აღიარებული, რომ უცხოეთიდან დაკვეთის საფუძველზე უცხოეთის აგენტი, რომელიც იცოდა, რომ უცხოეთის აგენტი იყო, დანიშნეს პრემიერ-მინისტრად, რომელიც ან გახარია მაგ
ყავს ხედველობი თვითონ თქვენს რომ ვიცოდით მაგ დროს რომ ეს კაცი სანდო არ იყო უბრალოდ მოგთხოვა დიპსტეიკმა და პრემიერ-მინისტრი პირველ პირად დანიშნეს ლონჯარიას და სხვა ფიგურებს ვიცოდით კი არა ყველა მიცოდა რომ უცხოეთის აგენტი იყო და რა თქმა უნდა იცოდნენ ხო და ვნიშნავდით საკვანძო თანამდებობებს ანუ ხელისუფლებას რომელიც დემონსტრირებას ახდენდა რომ მზად არის უცხოეთის აგენტები დანიშნოს ყველაზე მნიშვნელოვან თანამდებობებს ხელისუფლებას რომელიც აღიარებს თვითონ რომ ყველაზე მნიშვნელოვან თანამდებობებს დანიშნულმა პირებმა უზარმაზარი თანხები იპარეს და ეხლა გარეთ არიან თანხები იპარეს იმ მასშტაბით რომ აი რაღაცა რამდენი მოგებაც უნდა მივიღოთ ეხლა აი რაც თვითონ თქვენს 2 მილიარდი არის ოდენობის მოგება უნდა მივიღოთ როგორც ისინი ამბობენ ამ არაბული პროექტიდან მაგ ოდენობის თანხა გაათეთრეს ერთ სავალუტო გადამხდელ ჯიხურში ანუ არასანდო ხელისუფლება რომლის სანდოობაც ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას გვიცხადებს რომ აშენებს ქალაქს ხალხო ქალაქს აშენებს და ქალაქს აშენებს რომლის ინვესტორიც ამბობს რომ 60% ჩავასახლებს სხვებსო სავარაუდოდ სხვებზე მივყიდითო და ფასის სეგმენტი რომელიცაც ეს ქალაქი გულისხმობს ძალიან საფუძვლიან ეცნის რომ იქ ქართველებს არც 40%-ით არ შეეძლებათ ბინების ყიდვა და ბევრად დიდი იქნება პროცენტი უცხოელების ჩასახლების. ხელისუფლება რომელიც ეხლა ატარებს პოლიტიკას 60,000 ბინა გავყიდე უცხოელზე 4 წელიწადში და მერე რა მოხდაო. და ამაზე შეშფოთებას რო გამოვთქვამთ როცა სოფლიო შეთანხმდა ეხლა დასავლელი დასავლეთი შეთანხმდა იმაზე რომ საიმიგრაციო პრობლემა არის მომაკვდინებელი პრობლემა საიმიგრაციო პრობლემა არის პრობლემა რომელიც დროზე ადრე თუ არ შეშფოთდი შეიძლება შემოbrunებას აღარ დაექვემდებაროს რომც არ იყოს სწორი დაუშვათ ჩვენი შეშფოთება რომ დაუშვათ რომ ჩვენ ზედმეტად რაღაცა ნერვიულობთ ამ თემაზე ეს ხო არის თემა რომელიც ობიექტურად თელსოფლიოში სანერვიულოა ობიექტურად საფრთხილოა ეს თემა უბრალოდ შეიძლება ვიღაცა თulides რომ ზედმეტად ნერვიულობ მაგრამ ზედმეტად ნერვიულობ ეს არგუმენტი იმისთვის რომ ნაცობა და ქვეყნის მოღალატეობა დამაბრალო ესეთი უნდა იყოს ქვეყნის ხელისუფლების პასუხი ქვეყნის ხელისუფლება ასე უნდა ელაპარაკებოდეს საიმიგრაციო პრობლემაზე შეშფოთებულ თანამოქალაქეებს თუ რაღაცა არგუმენტი ეს ხო გულისხმობს რომ ის პატივისცემა მაინც ხო უნდა ქონდეს შენ მოქალაქეების მიმართ რომ კრიტიკულად ზოგადად კი არა კაცო მიგრანტები შემოყავს ქალაქის ოდენობის და შენივე ინვესტორი აღიარებს ქალაქში 60% სხვები ჩასახლებიან და ამაზე კრიტიკულად განწყობილ ადამიანებს ოჯახის წევრებზე რეალური ინფორმაცია კი არა კაცო მოგონილი ინფორმაციით არ უტიო ასეთი პატივისცემა ხო უნდა ქონდეს ახლა საკუთარი მოქალაქეების მიმართ და ასეთ მეთოდებზე ასე რაღაცა ყოველგვარ მორალურ ზღვარს გაცდენილ მეთოდებზე რომ გადადის ხელისუფლება ამდენად რო ტყუის ხალხო ოჯახის წევრებზე რომ რაღაც სიბინძურების გავრცელებით ტყუის მან წარმოიდგინე დაფარული კონტრაქტი როა იქ სადაც გადამოწმება არ შეგვიძლია იქ რამხელა ტყუილს შეიძლება ქონდეს ადგილი უბრალოდ დაფიქრდით თვითონ ყობახიძის არგუმენტები გაიხსენეთ ხალხო კონტრაქტი რატო დავფარეთო იცი კონტრაქტში რაც კი პუნქტები იყო ძირითადი პუნქტები გითხარითო რაც მნიშვნელოვანი იყო გითხარითო თუ რამე არ გაგვახსენა და ვერ გითხარით კითხეთ და გეტყვითო on კონტრაქტი იმიტომ დავფარეთო რომ მას რა ქვია ინვესტორს არ უნდა რომ გაიგოთ შიგარსებული პუნქტები ინვესტორს თუ არ უნდა გავიგოთ თუ ეს სიმართლეა შენ რა გითხარი კაცო შენ ესე იგი არ გითხარი ყველაფერი ხო აბა იმას რა უნდა რის დაფარო უნდა შენ თუ ყველაფერი გითხარი იმას რის მოგვატყუე თუ არ გააჟღერე ყველაფერი თუ შენ რა გითხარი იძახი რომ ყველაფერი გითხარითო on არსებობს პუნქტები რომლის გაჟღერებაც ინვესტორს არ უნდაო და ესე იგი ან ყველაფერი არ გითხარი ან ინვესტორს არ დომია რაღაცის დაფარო თუ რაღაცას მალავ მაშინ ყველაფერი თუ მითხარი რა მაჩვენე შეკაი ადამიანო ეს კონტრაქტი მაშინ ყველაფერი თუ გამაგებინე თუ მომატყუე და რაღაცებს მიმალავ და იმიტომ არ მაჩვენებ სინამდვილეში მასე ხომ არ არის საქმე იმიტომ რომ რა ვიცი თავარი პუნქტი რომელიც ინვესტორს შეიძლება არ უნდოდესო იმდენად დიდი მოგება მოგცა იმდენად დიდია წილი რომელიც ქვეყანამ წამოიღო რომ აი სხვა ქვეყნებთან მოლაპარაკება რო ექნება ინვესტორსო
ის ქვეყნებიც ხომ მოთხოვენ მაგდენად დიდ წილსო და აი მაგიტომ ეგ იმხელა მნიშვნელოვანი ფაქტორია სხვა ქვეყნებთან ვაჭრობაში რომ კონტრაქტს მალავთ. კი, მაგრამ თქვი რომ 33% წილი ჩვენთვის მოუწია ანუ სხვა ქვეყნებთან ვაჭრობაში ეგ ფაქტორი უკვე გაჟღერებულია. და პრობლემა რაში იცი სინამდვილეში ეგ უნდა გაჟღერებულიყო თუ რამე არ უნდა გაჟღერებულიყო. პრობლემა იმაშია რომ ესე იგი იმის იქით იმხელა ნაღმები შეიძლება იყოს ჩადებული, რომ ეს არაფერი არ არის იმასთან შედარებით. ეგ არის პრობლემა. აბა ხო არ შეიძლება ყველაფერი გითხრეს და მალავენ კონტრაქტს. მაშინ რა აზრია კონტრაქტის დამალვას, ხო? ესე იგი ყველაფერი არ გითხრეს და იმის იქით იმხელა ნაღმები შეიძლება იყოს ჩადებული, რომ ეგ ნაღმები მაგალითად რა შეიძლება იყოს ნაღმები მაგალითად რაღის 1 კვადრატული მეტრი მაგ პროექტში. 1 კვადრატული მეტრი თუ ისეთი ფასის არის, რომ უბრალოდ მყიდველი არ არსებობს საქართველოში.